Კორის რაიონის სოფელ ზერტის მოსახლეობას უკვე კვირაზე მეტია ელექტროენერგია არ მიეწოდება. ადგილობრივების განმარტებით უკვე მესამე თვეა დავალიანებას იხდიან აგვისტოში კი მომხმარებული ელექტროენერგიის საფასურის გარდა. ენერგოპრო ჯორჯია თითოეული ოჯახისგან დამატებით 25 ლარის გადახდა სითხოს. ადგილობრივების თქმით, საკითხის გარკვევის თხოვნით ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულს მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. ენერგოპრო ჯორჯიას წარმომადგენლის გია ბალახაშვილის განცხადებით, პრობლემა სოფლისა და კომპანიის მრიცხველებზე დაფიქსირებულ თანხებს შორის სხვაობითაა გამოწვეული. სოფლის რწმუნებულმა კი სატელეფონო საუბარში აღნიშნა, ისნა რომ გორის საგრებულო მოსახლეობის დავალიანებას ამ თვეში გორის საგრებულო დაფარავს. ჩვენ გვაინტერესებს თუ სოფლის დავალიანება კონკრეტულ კერძო მოსახლეობის კერძოდ, ხო? არ არის ა ჩვენ გადავიხდით. ოღონდ სიმართლე გავიგოთ. მიმართეთ ადგილობრივ მუნიციპალიტეტს, ლეჟურცხევის საგრებულო სრწმუნებულს. და ვერ არანაირი შედეგი არ გამოიღო. არავითარი აქ ზედმეტი თანხის გადახდაზე ლაპარაკი არ არის ამ მოსახლეობაში, ეს არის რეალურად ის ხარჯი, რაც ფიქსირდება ჩვენ საერთო მრიცხველში და არის ამ აბონენტების მოხმარებული უშუალოდ. მათ მრიცხველებსა და ჩვენ მრიცხველებს შორის სხვაობა ყოველთვის იარსებებს, იმიტომ რომ ის მრიცხველები, რაც მოსახლეობას აქვს დამონტაჟებული, ყოველგვარი ექსპლუატაციის ვადა უკვე გასულია და რეალურად ვერ აღრიცხავენ მათ რეალურ მოხმარებას. რამდენად უნდა გადაუხადოთ? რამდენად უკვე დავალიანება მოუწოდეთ და თავად გადასახდელია ბინათაში გადაუხადეთ, იმის გადაუხადეთ. შეიძლება ეგენი გან გადახდო. ამთვის ვაპირებ, რა თქმა უნდა, ყოველდღეს დაურეკე იმას, რომ ეს ინკატატორით გამზადოს საბუთები. და დაუხაროთ ათას ლარს, მაგრამ ის რა თავად დაწულია და თვითონ თავის ინდივიდუალურ სოციკებზე რა საერთოდ დაწული თავს დაუხადა, იმას ვერავითარ გადაუხდის.